ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის შეფასებაში საქართველო მცირე და საშუალო მეწარმეობის პოლიტიკის ინდექსი 2024-ით კვლავ ლიდერია. კვლევის პრეზენტაცია პარიზში ევრაზიის კვირეულის ფარგლებში გაიმართა, რომელსაც ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ირაკლი ნადარეიშვილი დაესწრო და სესიაზე სიტყვითაც გამოვიდა. შეფასების მეოთხე რაუნდის შედეგით საქართველომ ლიდერობა 12 მიმართულებიდან 11-ში მოიპოვა, რითაც აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის პირველ პოზიციას იკავებს. ნინი ჩუბინიძე პარიზიდან. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, სახელმწიფო შესყიდვები, გადახდის უნარობა და მეორე შანსი, ქალთა მეწარმეობა და სამეწარმეო სწავლება. ეს არასრული ჩამონათვალია იმ 12 მიმართულების საიდანაც OECD-ის ბოლო შეფასებით საქართველომ 11 პუნქტით აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის ლიდერი პოზიცია დაიკავა. როგორც ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების შეფასებაში წერია, COVID პანდემიის შემდეგ საქართველოს სწრაფი ეკონომიკური აღდგენა და არსებული ბიზნეს გარემო გლობალურად არის აღიარებული. კვლავ OECD-მ დღეს ფრანგეთის დედაქალაქში წარადგინა, რომელსაც ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ირაკლი ნადარეიშვილი დაესწრო და სესიაზე სიტყვით გამოვიდა. გამოსვლაში ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ყურადღება ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ გარემოსა და ბოლო პერიოდში დანერგილ სიახლეებს დაუთმო. როგორც ირაკლი ნადარეიშვილმა მედიასთან საუბარში აღნიშნა, ეს მიღწევა ბოლო პერიოდში მთავრობის ეკონომიკური გუნდის სწორი პოლიტიკის შედეგია. საქართველო დასახელდა უპირობო ლიდერად აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის მცირე და საშუალო ბიზნესის პოლიტიკის ინდექსის შეფასებით ნაწილში. საქართველო ლიდერობს უკრაინა, მოლდოვა, აზერბაიჯან და სომხეთთან მიმართებაში 12-დან 11 ძირითად პარამეტრში ამკვლევის. ეს არის, ფიქრობ, კიდევ ერთი ევროპული დასტური იმისა, რომ ეკონომიკის ნაწილში, ეკონომიკური პოლიტიკის ნაწილში საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების და ის ეკონომიკური პოლიტიკა, ის ეკონომიკური რეფორმები, რასაც სახელმწიფო ახორციელებს, არის თანმიმდევრული, ეფექტიანი, არის ინკლუზიური. შედეგები ცხადყოფს, რომ 2020 წლის შემდეგ გარკვეული გაუმჯობესებები ვლინდება, არც ისე ბევრი, როგორც სხვა ქვეყნების შემთხვევაში, იმიტომ რომ 2020 წელს საქართველო უკვე მოწინავე იყო. ჩვენ ასევე დავინახეთ მნიშვნელოვანი გაუმჯობესებები მონიტორინგსა და შეფასებაში, რომლებიც შემდგომი გაუმჯობესებისა და განვითარებისთვის კრიტიკული ასპექტებია. ზოგიერთ ქვეყნებთან, რომლებთანაც მუშაობთ, მთავრობაში ნებისმიერი ცვლილების შემთხვევაში ისინი ყველაფერს თავიდან აკეთებენ. იცვლება ინსტიტუციები, იცვლებიან ადამიანები. საქართველოს კი თანმიმდევრული სტრატეგია აქვს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. OECD 2012 წლიდან მცირე და საშუალო მეწარმეობის პოლიტიკის ინდექსის შეფასებას 4 წელიწადში ერთხელ ახორციელებს.